უკვე რამდენიმე თვეა ქალაქ ტყიბულის ქუჩებში პლასტმასის ნარჩენებისათვის სპეციალური კონტეინერები დაედგა. 4 მათგანი ქალაქის ცენტრში სპეციალურად შერჩეულ ადგილებში დგას. შერჩევისას გათვალისწინებული იქნა ამ ადგილებში მოსახლეობის მოძრაობის ინტენსივობა და მუნიციპალიტეტში ამ პრობლემების მოწესრიგებით დაინტერესებული მხარეების აზრი. კონტეინერში განთავსებული პლასტმასის ნარჩენები ადგილობრივ თვითმართველობას სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე გადააქვს და აგროვებენ, რათა შემდეგ მოხდეს მისი რეალიზაცია შემდგომი გადამუშავების მიზნით. ადგილობრივი მოსახლეობა დადებითად აფასებს ქალაქში პლასტმასის ნარჩენებისათვის სპეციალური კონტეინერების არსებობას. კონტეინერები ტყიბულში იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის ერთობლივი პროექტის ნარჩენების მართვის ხელშეწყობა ადგილობრივ დონეზე საქართველოში ფარგლებში დაიდგა. პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით ხორციელდება. 21 საუკუნეში სხვადასხვა რესურსების კრიზისი არის სოფლიოში და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ისინი გონივრად გამოვიყენოთ და თუ კი იმის შესაძლებლობა იქნება, რომ გადავამუშავოთ, გადავამუშავოთ კიდეც. ამიტომაც მივესალმე იმ ფაქტს, რომ ტყიბულში გამოჩნდა პლასტმასების ეგრეთ წოდებული ბუნკერები, სადაც შეგვიძლია ჩავყაროთ პლასტმასი და ამ შემდეგ გადამუშავდეს. ძალიან კარგია და სწორიცაა, რომ ქალაქში დაიდგა პლასტმასის ჩასაყრელად სპეციალური ურნები. მომწონს, რადგან ქალაქში აღარ დაყრიან და მიმოფანტავენ პლასტმასის ბოთლებს. ეს უფრო კარგია, აიღებ და ჩაყრი ამ ურნაში. ამავე პროექტის ფარგლებში ასევე განხორციელდა მაკულატურის შესაგროვებელი კონტეინერების განთავსება საპილოტეთ შერჩეულ ტყიბულის ნომერ 1 და ნომერ 6 საჯარო სკოლებში. მაკულატურის კონტეინერები ასევე დაედგა ადგილობრივი თვითმართველობის ადმინისტრაციულ შენობაში, სადაც აქტიურად მიმდინარეობს ქაღალდის ნარჩენების შეგროვების პროცესი. იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირმა სპექტრმა პროექტის ფარგლებში ზემოთ აღნიშნულ სკოლებში ჩაატარა საინფორმაციო გაკვეთილები ნარჩენების მართვის საკითხებზე. დაინტერესებული მხარეებისათვის ასევე გაიმართა ტრენინგები ნარჩენების მართვის თანამედროვე მეთოდების შესახებ. მოხალისე ვარ ამ სკოლაში. უკვე 2 წელიწადი აქ ვარ. ჩემი აზრით მე ძალიან მომწონს ეს პროექტი. მე ყოველთვის მე ხედავ ნახავი გარეთ მიწაზე ყოველთვის და ჩემი აზრით მე ფიქრობ ეს პროექტი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ძალიან კარგი მაგალითი ბავშვებისთვის. მთელი დაწყებითის კორპუსი აქტიურად ჩაერთო ამ პროცესში, ცდილობენ რომ თავითი წვლილი შეიტანო. ყოველი გადარჩენილი ხე იქნება აი მათ მიერ შეტანილი წვლილი ამ მაკულატურის ჩაბარებით. უკვე კარგად აქვთ გაცნობიერებული და მე მინდა რომ ამ საციკეთო საქმისათვის იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტს მადლობა გადავხადო. იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის თანამშრომლობა რამდენიმე წელია წარმატებულად მიმდინარეობს. ისინი ერთობლივად ახორციელებენ გარემოს დაცვით პროექტებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ტყიბულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის.